მეგობრებო, გილოცავთ დამდეგ 2024 წელს. მე თქვენთვის მაქვს საჩუქარი და ეს საჩუქარი არის, რომ არხზე რაც დევს ეს გლეოგურა ცხოვრებისეული მოწოდების კურსი, იმაზე თუ როგორ იპოვოს ადამიანმა თავისი გულის საქმე, შექმნას ამის ირგვლივ კარიერა, როგორ გამვითარდეს მაგ მიმართულებით. აი ეგ იქნება ფასდაკლებით და რაც სამუდამო ფასდაკლება იქნება. საახალწლო არა, სამუდამო და ღირება მხოლოდ 15 ლარი, 160 ლარის ნაცვლად. ახლო მომავალში მე ვიდეოებს არ დავდებ, თარგმნე უკვე ყველაფერი, რისი თარგმნას რეალურად მინდოდა, ხო და არხის შემდგომი ეტაპი რაც იქნებოდა, არის რომ ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ თქვენ. ხო, მაგისთვის მე მზად არ ვარ. უბრალოდ გაცილებთ მეტი უნდა ცოტა უნდა მოაგროვო ამ საკითხის ირგვლივ, რომ შევძლო აი ეგ ყველაფერი. ხო და ხო, ნუ ეს კურსი შეგიძლიათ ნახოთ და თუ მაინც გინდათ ამის ირგვლივ კიდე ცოტა მიიღოთ, მაგის გარდა ძალიან ბევრი მაგარი ტრენერი გვყავს აქ, მაგარი კოუჩი, ვინც საოცარ შედეგებს აღებინებენ ხალხ საქართველოში პირდაპირ. ხო და ამ ნოტზე გემშვდობებით. გილოცავთ დამდეგ 2024 წელს და მრავალ წარმატებულ ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ.